Aslan Nikashvilis პირველ შესახვევში მცხოვრები რვა ოჯახი გზის საფარის რეაბილიტაციასა და გაჭიანურებული სამუშაოების დასრულებას ითხოვს. ადგილობრივებს წვიმიანი ამინდის დროს ქუჩაზე გადაადგილება უჭირთ. Ადგილზე სასწრაფო დახმარების ბრიგადის მუშაობაც რთულია. Ადგილობრივები პერსონალს ან ამოსვლაში ეხმარებიან ან თავად ჩახავთ პაციენტი ავტომობილთან. Რო გაწმინდება გენოციდული პრობლემა არის, მაშინ ვერ დავდივართ ქუჩაში საერთოდ. ვართ ოჯახებს ჩაკეტილი. ბავშვები ყავს ფოთობაში, სკოლებში წასაყვანია. ვეხმარებით სასწრაფო ამოყვავს ხელით. ან ჩაყვავს ამოდღები ქვევით და ვშიო. აბა მე სხვანაირად არ გამოდის. განაცხადა ადგილობრივმა გია კვიცარიძემ. Реабилитациის პროცესი ქუჩაზე საყდენი კედლის მოწყობასაც მოიცავდა, რომლის მშენებლობას, როგორც ადგილობრივები ამბობენ, რამდენიმე თვის წინ დაიწყო და დღემდე არ დასრულებულა. აი საყდენი კედელი აგები, რაც ჩანს 3 თვის მანძილზე კეთდებოდა ხარი. 10 მეტრო კედელი 3 თვის მანძილზე როგორ უნდა აკეთოთ და ზემოთ კიდევ ხედავთ რომ 2 თვია მიმდინარეობს სამუშაოები და რამდგომარეობაშია 2 მეტრო კედელი რა ჩასმული. წვიმა თუ გაწვიმდა აქ შეუძლებელია მოძრაო. განაცხადა გიორგი ჩაკვეტაძემ. ასლანიკაშვილის პირველ შესახვევში მცხოვრობლები ადგილობრივ ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ და სამუშაოების დასრულების კონკრეტული ვადის დასახელებას ითხოვენ. ვისაც არ უნდა დაურეკოთ, გვეუბნებიან, რომ იქნება, გაკეთდება. კი, გასაგებია, ჩვენც ვიცით, რომ გაკეთდება, მაგრამ როდის გაკეთდება, ხო, უნდა ვიცოდეთ. ქუთაისის მერიაში აცხადებენ, რომ სამუშაოები ივლისის თვეში დაიწყო. პროექტის გაჭიანურება კი მოსახლეობის მოთხოვნებმა გამოიწვია. ადგილობრივებმა გზის მოწესრიგებასთან ერთად სასმელი წყლის საკმარისი წნევით მიწოდება და საყდენი კედლის მშენებლობა მოითხოვეს. ჩვენ ერთ საყდენ კედელს ამავე შესახვევში ვაკეთებთ გზასთან ერთად, მაგრამ გამატები კიდე კედლის მოთხოვნამ და წყლის სამუშაოებმა ცხადია მოითხოვეს სამშენებლო სამუშაოების შეჩერება გზის მშენებლობის მიმართულებით. წყლის პრობლემა მოგვარებულია და ეს მოთხოვნა მათ დაკმაყოფილებულია. ამ წუთის მდგომარეობით მიმდინარეობს ასლანიკაშვილის პირველ შესახვევის პირველ ნომერში 43 მეტრის სიგრძის საყრდენი კედლის მშენებლობა, რომელიც ასევე მათი მოთხოვნა იყო. ანუ ერთი მოთხოვნა უკვე მოგვარებულია, მეორე მოთხოვნის მოგვარებისთანავე გაგრძელდება გზის მშენებლობის სამუშაოები, რომელიც შეჩერებული იყო მათ მიერვე მოთხოვნილი ორი თემის, ერთი ეს იყო წყალი და მეორე იყო დამატებითი საყრდენი კედლის მშენებლობის მიზეზის გამო. განაცხადა მერის ინფრასტრუქტურული სამსახურის უფროსის მოადგილე მირზა ხიდაშელმა. ხიდაშელი სრული სამუშაოების დასრულების ვადებს ვერ ასახელებს, თუმცა აცხადებს, რომ საყრდენი კედლის მშენებლობა 20 დღეში დასრულდა.